Sagam shvidobisa pirdapir etershia kronika Basmans. Sagam shvidobisa. Umravlesobis solidaroba mosamarkhlebs da gatsbilebuli opozitsia. Kartuli otsneba sagamozebo komissiis shekmnis mkhardacheras arapirebs. Pensionerebis zartsvashi braldebuli britanul samartelsats gaeksa. Sheisavlis tura sakartvelos parlamenti saertashorisot aglitis oligarkhe zerashvilis danashaulebs. Mister Obșori partidul Gavlenevs Gargav, Sorat Gagopili Nacmozdraoba, ahal archevnebs itkhovs sheeleva tu ara Gezerashvili favorits. Khelonuri krizisi zalauplebis khelshi chasagdebat, sabotaji romotsats gari zalebi akhalisebnen, rogor pasteba Sharl Michelis shetakhmeba 2 tslis shemdeg. Rogor unda gaxdes Sakartvelo turisturulad upro mimzidveli, premieris iniciativa da mashtabuli proektis starti samushaoebi 11 khalaksa da kurortze igekneba. Aseve kartuli ghinis tsarmadeba chinetshi, industria pandemiandel pozitsiebs ubrundeba. Am tot săgzau șem, trebuie să dramaturi statistica, săgzau să trebuie să ramdin, germegam ca trebuie canoni de upasuhism de blubis, ide vertim scorpli. Raga musal scheda veni experte pe. Sa parlamentul opoziției am sam sa hurși se iarul idaic, otunca sagan gebut mobilize boli urmut stati, hmar, sam gerat agmoșta sagmari se cartul iotsneba, saganu zebo comisii șehnis harda cera sa arapireps. Martele partei este principul opoziției arom ardait ahmus in politicul zaleps. Romotam miznebi sahipatu da saijoa. Oficialurat sasamartlos gasajan sagebla tsamozgebuli inicijativis ukan kartuli otsneba sapirispiro gegmebs khedavs khelisuflebis amshtos mitatseba da kveqnis evropuli momavlis blokireba. Rabedielis opozitsiis inicijativas da kidev rodis vnakhavt savse sasesio darbas sopo beridze guirteba am temit. Hatia concretul kitxoaze me concretul pasuhi ar moqs, tumtsa getqvit imas rom khval parlamentshi ar aris dagegmili kenchisqlebi, qovel shemtkhovashi am drois monatsemebit parlamentshi paraskevski saertod ar aris dagegmili sxdoma. Es ki nishnavs imas rom opozitsias mouzevs daelodos momdevno sasesio kviras, romelits 1 mais daiqeba. A unda aginishnos isit rom opozitsiis did natsils 50-dan did natsils qovel shemtkhovashi 2 dghis ganmalobashi faktobri Trulad Mouzia, parlamentul Mosla, Radgan Matid Nazil, Zarcer, Tim Sakitrisci, Kasakitrisgan Hilua și Monetile Oba Armiuria, Romelzec, Am Uridrisgan Maloba și Sakanom de Blorganom Imușava. Vesac, Radmonda, Sabalam Domralusova, Argaulis, registrația. Me sunt solidarubas cu Tshade, vim gada scotireba, Romelzec Miro, Umralusova. Xolotsa gamozieba komisiistvis parlamentshi misuli opozitsionerebis mtsteloba nomeri 2-ts ushedego gamodga. Martuli partia printsipebs artmobs, kartuli otsneba ambobs rom natsionalur mozdraobas sasamartlosdan dakavshirebuli sagamozieba komisiis shekmnis shesadzlebobas ar mistsems. Sakhelisuflebo gundis es pozitsia Saakashvilis khelisuflebis tsarsuls ephudzneba. Sasamartlo ausilebat darcheba damoukidebeli esakshemet kontavresi. Miștevă ori pasornoți lichende, asumzrau bariș criminaluri, sisclani politicuri zala, romelnat, chipnat, haustrose, sisclani criminaluri, sasamaclo sistem. Și să am visat am politicuri zala, sisclani politicuri zala, saravitari moraluri upre baras, rom sasamlo să gătăm dacă ușere bit raime să gămușebu comisie. Naționaluri mozdrau bis politicuri morali, șetstome bisagiare basarit, snopsami tomat partia upro șor smidista, partnereptan consultație psa anunsepsi miznitrom, mosamartle bisemdec sancție bi politicosepsat dauzastes. Შემდეგი ნაბიჯი უნდა იყოს ჩვენ დასავლურ პარტნიორებთან ამ ყველაფერს წარდგენა პირისებულებების სახით და მოთხოვნა რომ სასამართლო კლანის პოლიტიკური მფარველების დასანქცირება მოხდეს. Procedurul omis meore dghes khelisuflebis oponentebi ambuben rom kartuli otsneba sasamartoshi arsebuli egret zodebuli klanis datsvis miznit parlamentan boikotis rejimshi gadavida opozitsias sjera rom martul partias mati sagamozieba komisiis eshinia kartuli otsneba rotsa atskhadebs rom chven gavaketebt qvelapers rom ar sheiknis sagamozieba komisia nishnas rom isin gaaketeben qvelapers matchonis ukanonobasats rom daitsvan sakutari klani klani sasamartloshi shishis faktori khonda umravlesobas rom es komisia sheknili
იყო. Ძალიან სამწუხაროა, რომ აი მურუსიძეს ან გირგულიანის მოსამართლეს ხელი დააფარეს. ქართულ მოსამართლემ პირდაპირ აღიარა, რომ შეკრულია სასამართლო სისტემასთან, ფარავს მას და ბუნებრივია ასეთ სიტუაციაში სასამართლოს არ აქვს შესაძლებლობა გააკონტროლოს სხვა ხელისუფლების შტოები, ხოლო პარლამენტს არ შესაძლებლობა გააკონტროლოს სასამართლო. Sasamartos controlis surueli instituție bis reputație șelahuis mțteloba da sabotaje kweqnis evropul momavals. Oponente bis inițiativis ukan kartuli otsneba amizneb schedavs. Sa parlamento umravlesoba ambupsrom sasamartos damoukideblobis datsvas momavalshits gaagrzeleben. Mtkitsebulebebis garashe savizo shezgudebs utseben kartul mosamartlobs. Da shen opozitsionerdo mkvia. Natulad imisa rom dadgi kweqnis gventdi da tkva rom კიცებულების გარეშე ეს დაუშვებელია, პირიქით ამის საფუძველზე ამბობ რომ ჩვენ აწი უნდა შევხვდეთ კიცებულებები და უნდა შევხვდეთ კომისია. მათ აქვს კონკრეტული სამი ამოცანა. პირველი, ეს არის ხელი შეუშალონ ევრორეკომენდაციების შესრულება. მეორე, ეს არის ჩარევა სასამართლოში და იქ გავლენის როგორმე დაბრუნება და მესამე, ეს არის შურისძიება სასამართლოზე და მოსამართლეებზე, რომელსაც გაასამართლეს მათი დამნაშავე პოლიტიკური ლიდერები. ეს არის დაცვა დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, ინსტიტუციის. ჩვენ ვალდებულებაც გვაქვს, რომ დავიცვათ დამოუკიდებელი ინსტიტუტი. Როდის შედგება მორიგი კენჭისყრა, ეს ჯერ უცნობია. სავარაუდოდ ოპოზიციას ლოდინი მომავალ სასესიო კვირამდე მოუწევს. ამასობაში გამორიცხული არ არის, რომ გაცდენების მოყვარული დეპუტატები პარლამენტში მუშაობას თუ არა იქ მისვლას მაინც შეეჩვიონ. Sofo Amerikis selchis pozitsia am shemtkhovashi gansakutrebulat zainteresuo ramdenadats sagamozhebo komissiis shekmnis iniciativa opozitsias gauchnda soret Washingtonis mkhridan mosamartlita sanktsirebis saputzvelze. Ra tkva Kelidegnanma. Хотя შეიძლება ითქვას, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით თანხვედრაში არის ოპოზიციის პოზიციასთან, რადგან ელჩი დეგნანი ამბობს, რომ საგამოძიებო კომისია არის კარგი შესაძლებლობა ხელისუფლებისთვის გამოიძიოს კორუფციის შესახებ ბრალდებები სასამართლო სისტემაში. დამატებით ელჩმა თავის მხრივ თქვა ისიც, რომ ვაშინგტონმა ჩაატარა საფუძვლიანი მიმოხილვა, შეაგროვა ინფორმაცია, რომლის უმრავლესობა მისივე განცხადებით არის საჯაროდ ხელმისაწვდომი. This is an opportunity. Ეს არის შესაძლებლობა საქართველოს ხელისუფლებისთვის გამოიძიოს კორუფციის შესახებ ბრალდებები სასამართლო სისტემაში, რაც ფართოდ იყო ცნობილი წლების განმავლობაში. Მინდა ძალიან ცხადად ვთქვა, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრმა გააკეთა განცხადება, თითქოს ჩვენ არ ვართ კარგად ინფორმირებულები. Არავითარ შეცდომას ადგილი არ აქვს. ამერიკის შეერთებული შტატები აბსოლუტურად დარწმუნებულია იმაში, რაც დაედო საფუძვლად ამ 4 ინდივიდისთვის სანქციის დაწესებას, რაც გულისხმობს მათ ჩართულობას კორუფციულ აქტივობაში. Რომ შევაჯამოთ, ორი დღის განმავლობაში პარლამენტში არ შედგა კენჭისყრა საგამოძიებო კომისიის შექმნის საკითხზე. ეს მართველი პარტიის პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო, რომელმაც ორჯერ არ გაიარა რეგისტრაცია არგუმენტით, რომ სოლიდარობას უცხადებენ მოსამართლეებს და რომ მათი პრინციპული პოზიციაა, რომ ნაციონალურ მოძრაობას არ მისცემენ შესაძლებლობას პარლამენტში სასამართლოსთან დაკავშირებული საგამოძიებო კომისია შექმნას. ახლა უნდა დაველოდოთ მოვლენების განვითარებას და სწორედ მაშინ იქნება საინტერესო კიდევ ერთხელ როგორ განვითარდება პროცესები, როცა კენჭისყრები გამართება პარლამენტში. Მადლობა სოფო ბერიძეს. ცია რა არგუმენტებით დარჩა, ამის შესახებ ვისაუბრებს მარიამ ქართველიშვილი. Statistika აჩვენებს იმას, რომ სასამართლოში ყველა სისტემური პრობლემა არის აღმოფხვრული. ეს არის უტყუარი მტკიცებულება. 160%-ით გაზრდილი არასაპატიმროს სასჯელი, 70%-ით შემცირებული არასრულწლოვანი მსჯავრდებულები, 200-ჯერ გაზრდილი პოლიციის წინააღმდეგ საჩივრების დაკმაყოფილების მაჩვენებელი და 11-ჯერ შემცირებული სარჩელები სტრასბურგის სასამართლოში. ქართული ოცნებისთვის მონაცემები ოფიციალური სტატისტიკიდან ქართულ მართლმსაჯულებაში სისტემური პრობლემების აღმოფხვრის დასტურია. მართლ გუნდში ამბობენ, რომ 2012 წლამდე და 2012 წლის შემდეგ სასამართლოს შორის სხვაობა რადიკალურია და სისტემა ფუნდამენტურად გაჯანსაღდა. Ვერავინ ვერ უარყოფს იმას, რომ სასამართლოში არის ფუნდამენტურად, რადიკალურად, დრამატულად შესული ვითარება. შესაბამისად, მთელი ეს კამპანია სასამართლო ხელისუფლების წინააღმდეგ ისახავს ერთადერთ მიზანს. ეს არის სასამართლოს დამოუკიდებლობის გაყოფა, რა თქმა უნდა, ამის საშუალებას ჩვენ ვერავის მიცემს.
Naționalul მოძრაობისთვის სასამართლოს სისტემაში არსებული მდგომარეობის ინდიკატორი არა ოფიციალური მაჩვენებლები, არამედ აღქმები და განცდებია. Საპარლამენტო ოპოზიციისთვის სასამართლოში არსებულ ვითარებაზე, სტატისტიკაზე მეც ვაშინგტონის სანქციები ამბობს. Როგორც იყო კონტროლირებადი ხელისუფლების მხრიდან ნაციონალური მოძრაობის პირობებში, ჩვენი მართლობის პირობებში, იგივე კონტროლი გაიზარდა და კლანი კიდევ უფრო კორუფციას ჩაიწერა. Statistika არის ერთი მხარე სასამართლოს საქმიანობის, მაგრამ ახმა განცდების საზოგადოებაში როგორია სასამართლოს ხელისუფლება, მათ შორის თუნდაც ბოლო გადაწყვეტილების გათვალისწინებით, როდესაც 4 მოსამართლის საერთაშორისო სანქცირება მოხდა, ეს უკვე დიაგნოზია. Ამ დიაგნოზს ჭირდება ადეკვატური რეაგირება. Statistika არაფერს არ ამბობს. Statistici ce uzlebeli aramis tkva, ჩვენ სიამდვილეში რაც თქვა გამოსაძიებელი, რატო ვერ ახერხებდა ჩვენი სასამართლო ხელისუფლების შტოთა კონტროლს, ვერც ნაცების დროს და ვერც ქოცების დროს, რა უშლიდათ მათ ამისთვის ხელს. საერთაშორისო კვლევების გარდა ქართული ოცნება ოპოზიციას ბოლო საერთაშორისო კვლევების შედეგებს და დასავლელი პარტნიორების მხრიდან მოწონებულ სასამართლო რეფორმებსაც ახსენებს. Ოცნებაში ამბობენ, რომ ოპოზიციის დღის წესრიგი ახლა სასამართლოს დისკრედიტაცია. Ყველა მონაცემს ჩანს, რომ დღეს მოქალაქეები ამ სასამართლოს მიიჩნევენ ბევრად უფრო თავისუფალ და სამართლიან სასამართლოდ, ვიდრე როდესაც ჩვენ გადმოვიბარეთ ხელისუფლება. Სტრასბურგშიც არის იგივე მონაცემები, სამჯერ საჩვენებელი შემცირება პირდაპირ ნიშნავს, რომ საქართველოს სასამართლო სისტემა დღეს ბევრად უფრო სამართლიანია. Იღლიაში ქონდა ამოდებული მთლიანად სასამართლო ხელისუფლება და იყო ასეთი მდგომარეობა, როდესაც პრაქტიკულად მთლიანად იმართებოდა სასამართლო ხელისუფლება აღმასრულებელი ხელისუფლებიდან 2012 წლამდე. ევრო რეკომენდაციების განმარტებებს თუ წავიკითხავთ, იქაც აღმოვაჩენთ, რომ შექებულია 4-ვე ტალღა რეფორმებისა და 4-ვე ტალღამ მოუტანა ქვეყანას დამოუკიდებელი სასამართლო ხელისუფლება. Ეს ბრალდებები არათუ ადეკვატური არ არის ამ სტატისტიკის ფონზე და არამხოლოდ სტატისტიკის ფონზე, არამედ საერთაშორისო კვლევების შედეგებიდან გამომდინარე, არამედ არის აბსურდული. Ipsos-ის საერთაშორისო კვლევა არსებობს, მათ შორის ამერიკის ინსტიტუტების კვლევები არსებობს, რომ 2012 წლიდან დღემდე აბსოლუტურად რადიკალურად შეცვლილია პოზიტივისკენ ქართული მართლმსაჯულება. 2012 წლის შემდეგ შეცვლილი ქართული მართლმსაჯულება ციფრებში მონაცემებით ასე გამოიყურება. Ჩეხება იმედი ლაივს გადაცემის ანონსით გვერდებიან წამყვანების საღამომშვიდობისა. Პროცედურული ომია პარლამენტში, დიდი განხეთქილება ნაცმოძრაობაში, გრძელდება კეზერაშვილის საერთაშორისო სკანდალი. ყველა მთავარ თემაზე თქვენ მოისმენთ ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი ყობახიძის პოზიციას. Ყველა აქტუალური კითხვა, რა თქმა უნდა, დაისმება იმედი ლაივში გადაცემის დასაწყისში ტრადიციულად ჩვენი მონოლოგი გემით. დაგველოდეთ, ეთერში ვარ ზუსტად 23 საათში. დროებით. Წარმატებული ეთერი იმედი ლაივს. Მოსამართლეთა სანქციების ფონზე ტრანსნაციონალურ დანაშაულში მხილებულის მიმართ ამერიკის დუმილი საქართველოში საეჭოდ მიაჩნია. თავად კეზერაშვილი კი ქართული მართლმსაჯულების შემდეგ უკვე ბრიტანულ სამართალსაც გაურბის. ვიდრე ევროპა საკუთარი მოქალაქეების ძარცვის მასშტაბურ სქემას გამოიძებს, საქართველოს პარლამენტში ახალი საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივა გაჩნდა. თაღლითობაში ბრალდებული ოლიგარქის დანაშაულების შესახებ ამერიკის ელჩსაც კითხეს. კელი დეგნანის პოზიციით ნინო არგულიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. Levan, თაღლითობის სკანდალურ სქემასთან დაკავშირებით და ამ პროცესში დავით კეზერაშვილის მონაწილეობასთან დაკავშირებით კელი დეგნანს კითხვები აქვს და როგორც ამერიკელი დიპლომატი ამბობს, აუცილებელია უახლოეს პერიოდში გამოძიების დაწყება. დეგნანი განმარტავს, რომ მან დავით კეზერაშვილის წერილი ნახა, თუმცა წერილის შემდეგაც აქვს აღნიშნულ საქმეზე ბევრი კითხვები. დღეს ელჩი დეგნანი ერთადერთი არ ყოფილა, ვისი შეფასებაც მოვისმინეთ. მთელი დღის განმავლობაში განცხადებები კეთდებოდა საკანონმდებლო ორგანოში. მართველი გუნდი ამბობს, რომ თავის დროზე დავით კეზერაშვილი საქართველოსთვის რომ გადმოეცა, შესაძლოა თავიდან ყოფილიყო არიდებული ევროპელი პენსიონერების ძარცვა. ოპოზიცია კი საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს, რადგან როგორც ირკვევა კეზერაშვილთან მიმართებაში ოპოზიციასაც ბევრი კითხვა აქვს.
გავლენიანი ბრიტანული მედიის შემდეგ დავით კეზერაშვილის თაღლითობის გამოძიება ქართველ დეპუტატებს უნდათ. გიორგი გახარიას პარტია საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივით გამოდის და კოლეგებს ეგრეთ წოდებული კოლცენტრების საქმის შესწავლას სთავაზობს, რადგან ფიქრობენ, რომ კეზერაშვილის სავარაუდო დანაშაული არა მხოლოდ კეზერაშვილს, არამედ ქვეყნის იმიჯს აზიანებს. ეს იქნება უმწვავესი პოლიტიკური ქარიშხალი, იმიტომ რომ საუბარია ათეულობით ქვეყნის ჩვენ სტრატეგიული პარტნიორების წარმომადგენლებზე და იქ ზებნილი პირის მიერ ფაქტობრივად უზარმაზარი ქსელის ორგანიზებაზე საქართველოს ტერიტორიაზე. პარტიას საქართველოსთვის კოლეგებისგან რამდენიმე კი უკვე აქვს. ოპოზიციის ნაწილისთვის დავით კეზერაშვილის უკან მსოფლიო მასშტაბის თაღლითობის კვალი მკაფიოდ ჩანს. იგივე ოპოზიცია ფიქრობს, რომ კეზერაშვილის მხრიდან BBC-ზე თავდასხმა თავდაცვის ყველაზე ცუდი ფორმა. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც საპარლამენტო ოპოზიციურო დისტანცირება საეჭვო ფულს მფლობელი ისევ ტელევიზიაში ტოვებს. როდესაც მესმის, რომ BBC არ არის სანდოწყარო ან კითხვები ისმევა, რომ მტკიცებულებები წარმოადგინოს, ჩემთვის ეს უკვე აჩენს შეკითხვას. როცა მაგას ამბობ, რომ ზადვარ დავასახელო ქართველი მაღალჩინოსნები, ვინც ამ საქმეში იყვნენ ჩართულები, ნიშნავს, რომ შენ ის ადამიანი ხარ, ვისაც ეს დაეჯერება, აბა მე რო ეს ხალხი დავასახელო, ხო რამენ არ დამეჯერებს. BBC-ის მიერ გავრცელებული ინფორმაცია აუცილებლად მოხდება მხედველობის ქვეშ საერთაშორისო სამართლებრივი ინსტიტუციების, მათ შორის პროკურატურის და სასამართლო ხელისუფლების დარწმუნებული ვარ და ყველა კითხვას პასუხი გაეცემა. ქართული ჯარისთვის მილიონების მოპარვის შემდეგ კეზერაშვილისგან ევროპელი პენსიონერების ძარცვა არ უკვირს მართველ გუნდს. ქართული ოცნების პოლიტიკური ხელმძღვანელები ამბობენ, რომ ოპოზიციონერი ოლიგარქი მის განცხადებაში დანაშაულს თავადვე აღიარებს და აღიარებს იმასაც, რომ საკუთარი ტელევიზიის გადამალვას ცდილობს. კეზერაშვილი არის ოლიგარქი, მას აქვს ნაშონი სისხლიანი ფული, რის ხარჯზე. ეს იყო ბიზნესის რეკეტი, ეს იყო ჯარის გაძარცვა, ეს იყო ევროპელი პენსიონერების გაძარცვა და ვიღაცები მხოლოდ ახლა შეშფოთდნენ, როდესაც ეს ყველაფერი მესამე ნაწილი BBC-დან გაიგეს. ამ ადამიანისგან ფულის მიღება სხვადასხვა ფორმით არის აბსოლუტურად ამორალური აქმედება, ეს საწყად შეიძლება ითქვას. მიხვდა, რომ მის გვერდით დგომა, მისი ხელფასის აღება, მასთან რაიმე კავშირი უკვე საზოგადოების ნებისმიერი წევრისთვის იქნება, ეს პარტია, ტელევიზია თუ ლობისტი არის დამაზიანებელი, ამიტომ ცდილობს, რომ განელიდოს ამ პროცესს და გადამალოს ტელევიზიას. ის აცხადებდა, რომ აბსოლუტურად არანაირი კავშირი არ აქვს კონცენტრებთან და წარმოდგენა არ აქვს, რასთან არის ეს დაკავშირებული. მე ამბობდა, რომ მე ვეხლავ თელ სქემას ვიტყვი, ვინ დგას ამ კონცენტრების უკანო. ანუ ხედავთ, რომ თავის ჩვენებებში არის დაბნეული და აბნეული. დავით კეზერაშვილი, რომელიც საკუთარ თავს საერთაშორისო ასპარეზზე პოლიტდევნილ მედია მენეჯერად წარმოაჩენდა, უკვე საერთაშორისო თაღლითების სიაშია. მას ქვეყნის თავდაცვის უწყების შემდეგ თავის დაცვაც აღარ გამოსდის და სავარაუდოდ ამას უკავშირდება მისი გაქცევა ბრიტანეთიდან. BBC-ს საგამოძიებო ფილმის გასაჯაროებიდან რამდენიმე დღეში კეზერაშვილი ლონდონიდან კვიპროსზე დაბრუნდა. პრემიერ-მინისტრი ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილის თანაშემწე შეხვდა, განიხილეს რეგიონსა და მსოფლიოში არსებული უსაფრთხოების გარემო და ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული პარტნიორობა. იმშელეს სამხრეთ კავკასიის სამშვიდობო სამეზობლო ინიციატივის მნიშვნელობაზე საუბრის თემა იყო ასევე ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს ხელშესახები პროგრესი. $1 მილიარდი ქვეყნის ქალაქებისა და კურორტების განვითარებისთვის სახელმწიფო მასშტაბურ პროგრამას იწყებს, შერჩეულია 11 ადგილი, თუმცა დღეს კახეთის, მცხეთა-მთიანეთის რეგიონებსა და ბორჯომ-ბაკურიანზე მოგიყვებით. პროექტი მთავრობის ინიციატივით უახლოს მომავალში დაიწყება. ქვეყნის მთავარი ტურისტული მიმართულებები კიდევ უფრო მიმზიდველი გახდება. ნინო ჩუბინიძე დეტალებით. ისტორიული ქალაქი სტუმრებს ცოტახანში განახლებული იერსახით უმასპინძლებს. შენობების, კულტურული და ისტორიული ობიექტების რეაბილიტაცია, რეკონსტრუქცია და რესტავრაცია. თელავში ეს სამუშაოები მიმდინარე წელს დაიწყება. აღნიშნული პროგრამის დასრულების შემდგომ თელავი, როგორც რეგიონული ცენტრი, ტურისტებისთვის უფრო მიმზიდველი გახდება და ადგილობრივებისთვის დამატებით ეკონომიკურ შესაძლებლობებს გააჩენს. თელავის განახლებას მიესალმებიან ადგილობრივები. ამბობენ, რომ პროექტით ძველ ქალაქში ახალი მიზიდულობის ცენტრები გაჩნდება, რაც ტურისტულ პოტენციალს გაზრდის.
ძალიან მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურული კეთილმოწყობა, ამას ხედავთ ყველანი, ვინც აქ ცხოვრობთ ის ადამიანებიც და ჩამოსული სტუმრებიც თავისთავად. ამ ქალაქში და ყველა ძველ ქალაქში, სადაც არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, რომ ისინი გაცოცხლდნენ და დაუბრუნდნენ ღირსეული იერსახე მიეცათ. Საქართველოს უძველესი სატახტო ქალაქი, რომელიც უცხოელ სტუმრებს შორის უდიდესი პოპულარობით სარგებლობს, უახლოეს პერიოდში დამთვალიერებლებისათვის კიდევ უფრო მიმზიდველი გახდება. პროექტის ფარგლებში განვითარდება ახალი და არსებული რეკრეაციული სივრცეები, ასევე საზოგადოებრივი თავშეყრის ახალი ადგილები და ტურისტული ატრაქციები. მცხეთასთან ერთად წელსვე დაიწყება ერთ-ერთი მთავარი ტურისტული ადგილის, ყაზბეგის მუნიციპალიტეტის იერსახის განახლებაც. Ნიშნავენია, რომ ჩვენთან განხორციელდება ქალაქ ცხეთაში სვეტიცხოვლის ცენტრალური უბნის რეაბილიტაცია და ასევე ყაზბეგის მუნიციპალიტეტში, როგორც დაბა სტეფანწმინდაში, ასევე მიმდებარე სოფლების რეაბილიტაცია. Ბორჯომ ბაკურიანი იმ კურორტებს შორის მოხდა, სადაც მიმდინარე წელს განვითარების ახალი სახელმწიფო პროგრამა იწყება. პროექტის მიხედვით დაგეგმილია კრიტიკული ინფრასტრუქტურისა და საინჟინრო ქსელების მოწესრიგება. Კონკრეტული ქალაქებისა და კურორტების რეკონსტრუქცია, რეაბილიტაციის კონცეფცია უკვე შემუშავებულია. Ბორჯომის და ბაკურიანის ცხოვრობს ტურიზმით და მათი განახლება, რა თქმა უნდა, ეს არის უმნიშვნელოვანესი. ჩვენ მომავალში გეგმავთ ბაკურიანში ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირების ჩატარებას, როგორიც არის ახალგაზრდული ოლიმპიადა და შესაბამისად განახლებული ბაკურიანი, განახლებული ბორჯომი მიმზიდველი იქნება ტურისტებისთვის. ბათუმი, ქუთაისი, წყალტუბო, ბორჯომი, ბაკურიანი, ზუგდიდი, ცხეთა, სტეფანწმინდა, თელავი, მესტიისა და ყაზბეგის მუნიციპალიტეტები. მასშტაბური პროექტის შესახებ საზოგადოებამ უშუალოდ პრემიერ-მინისტრისგან შეიტყო. ირაკლი ღარიბაშვილმა გადაწყვეტილება გუშინ მთავრობის ხდომაზე გამოაცხადა. შემუშავდება კონცეფციები, მუნიციპალური განვითარების ფონდი დაიწყეს მუშაობას აქტიურად ამ პროგრამის განხორციელებაზე. შევარჩევთ საუკეთესო არქიტექტორებს, მშენებლებს. ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს ჩვენი ქვეყანა ეტაპობრივად გარდაქმნათ რეალურად ევროპული ტიპის სახელმწიფოდ. Ახალი ხუთწლიანი პროგრამა პირველ ეტაპზე 11 კურორტსა და ქალაქს მოიცავს. მის განსახორციელებლად კი ჯამში ბიუჯეტიდან 1 მილიარდი ლარი დაიხარჯება. Რეკლამის შემდეგ გაორებული ნაციონალური მოძრაობის შესახებ ვისაუბრებთ. Კიდევ ერთი არჩევნების მოლოდინი და ხაბეიშვილის თავმჯდომარეობის ფინალი. Ასევე რამდენიმე წუთში იერიში კვარაცხელიასა და ეკლესიაზე ფსევდო ლიბერალებმა პატრიარქის და ეკლესიის სალანძღავად ახალ საბაბს მიაგნეს. Კიდევ ერთი ავარია და უპასუხისმგებლობის მორიგი მსხვერპლი მკაცრი კანონის გარდა რა არის აუცილებელი საგზაო უსაფრთხოებისათვის? Ილია დარჩიაშვილმა ევროკავშირის ელჩს გაფართოების პაკეტის ფარგლებში მომზადებული პირველი ანგარიში გადასცა. ის კოპენჰაგენის კრიტერიუმების შესაბამისად პირველად მომზადდა. დოკუმენტი 95 თავს მოიცავს და მასში ასახულია ევროკავშირთან დაახლოების კუთხით ბოლო ერთი წლის განმავლობაში საქართველოს მიერ განხორციელებული საკანონმდებლო, ინსტიტუციონალური და სხვა სახის ღონისძიებები და ამ მხრივ სახელმწიფოს მიერ მიღწეული პროგრესი. Ანგარიში საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის კომისიის 66-ე სხდომის ფარგლებში დაამტკიცა, რომელსაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობდა. ევროკომისიის შეფასების ანგარიში შემოდგომაზე გამოქვეყნდება და მის საფუძველზე 2023 წლის ბოლოს ევროპული საბჭო საქართველოსთვის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭების საკითხსაც განიხილავს. Ფიქრობ, რომ ეს დოკუმენტი იქნება მნიშვნელოვანი ნაწილი განხილვებისა ევროკომისიის შიგნით. Დღეს მქონდა შესაძლებლობა შევხვედროდი საქართველოს ევროკავშირის ელჩს, რომელსაც პირადად გადავეცი აღნიშნული დოკუმენტი და ვისაუბრეთ ყველა იმ მნიშვნელოვან ნაბიჯზე, რომელიც გადადგა საქართველომ და რომელიც დაგეგმილია მომავალში გადაიდგას, იმისთვის რომ 12 პუნქტი, 12 პრიორიტეტი, რომელიც მიეცა საქართველოს ევროკომისიის მხრიდან, შესრულდეს დაპირებულ ვადებში. Საგარეო საქმეთა მინისტრმა ესესა გადმოცა ევროკავშირის გაფართოების პაკეტის ფარგლებში საქართველოს მიერ მომზადებული ანგარიში. ეს არის ერთ-ერთი ელემენტი, რომელთან დაკავშირებითაც გვქონდა კონსულტაციები სამოქალაქო საზოგადოებასთან, საერთაშორისო პარტნიორებთან. ამჟამად მიმდინარეობს მუშაობა აღნიშნულ ანგარიშზე, რომელსაც ევროკომისია ოქტომბერში გამოაქვეყნებს. საქართველო პირველად მონაწილეობს ამგვარ აქტივობაში. ანგარიში წარედგინება წევრ სახელმწიფოებს, რომლებიც მოგვიანებით კერძოდ დეკემბერში გადაწყვეტენ თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას საქართველოს ურთიერთობებთან და ევროკავშირში საქართველოს ინტეგრაციასთან დაკავშირებით.
Ხელოვნური კრიზისი ძალაუფლების ხელში ჩასაგდებად საბოტაჟი, რომელსაც გარეძალები ახალისებდნენ ქართული ოცნების თავმჯდომარემ პოლიტიკურ მოცემულობას აღწერს, რაც შარლ მიშელის შეთანხმებას უძღოდა წინ. Ორი წლის შემდეგაც მართველი პარტია მიიჩნევს, რომ ოპონენტების მიზნების და ქცევის ფონზე ამ დოკუმენტის ანულირება სწორი გადაწყვეტილება იყო. Მე კი ნარსავიძე გიამბობთ. Zustad ori წელი გავიდა იმ შეთანხმების გაფორმებიდან, რომელსაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ქვეყანაში ხელოვნურად შექმნილი კრიზისი უნდა დაესრულებინა. Შეთანხმებამდე იყო ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებების არაერთი წარუმატებელი რაუნდი. Ეს ყველაფერი კი იმან გამოიწვია, რომ ოპოზიცია არჩევნების შედეგებს არ აღიარებდა, პარლამენტში არ შედიოდა და აქციებს მართავდა. Მათ ბოიკოტსა და პროტესტს ახალისებდა სამართლიანი არჩევნების მიერ ჩატარებული პარალელური დათვლის არასწორი შედეგები. Ყველაფერი იმით დაიწყო, რომ 2020 წლის 1 ნოემბერს ორგანიზაციამ შედეგები ბათილ ბიულეტენებთან ერთად გამოთვლილი პროცენტით გამოაქვეყნა, რაც ცესკოს შედეგისგან განსხვავებული იყო. Სწორედ ეს მონაცემი გახდა ოპოზიციისთვის მთავარი დასაყრდენი. ხელისუფლების ოპონენტებმა მაშინ მთელი აქცენტი ისფედის შედეგებზე გააკეთეს და არა საერთაშორისო დამკვირვებლების შეფასებებზე. Საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო თავისუფალი არჩევნები. Მიუხედავად ევროსაბჭოს საპარლამენტო დელეგაციის ხელმძღვანელის ამ განცხადებისა, მთელი ოპოზიციური სპექტრი ისფედზე დაყრდნობით საუბრობდა გაყალბებულ არჩევნებზე. ტინი კოქსის განცხადება მაშინ მიხეილ სააკაშვილი ისე გააღიზიანა, რომ დელეგაციის ხელმძღვანელს რუსეთის აგენტიც კი უწოდა. ამ პროცესების პარალელურად სახელისუფლებო გუნდიდან სამართლიან არჩევნებს მათ მიერ დაშვებულ შეცდომაზე არაერთხელ მიუთითეს. Და სწორედაც რომ ავიღეთ ეს 3.5 მეათედი ბათილი ხმები, რომელიც თავად ისფედს აქვს მოცემული და კორექტირება შევიტანით მათ ფორმულაში, ნახავთ ბოლო სვეტში, რომ მონაცემები პრინციპში ერთ-ერთი ემთხვევა უკვე ცესკოს მონაცემებს. Ანუ პარალელურ დათვლებით თუ კი ამ კორექტირება შევიტანთ და ბათილ ხმებს გამოვაკლებთ საერთო რაოდენობას, ნახავთ, რომ პარალელური დათვლის მონაცემები თითქმის ერთ-ერთში ემთხვევა ცესკოს მონაცემს. ეს მოწოდებები და მითითებები უშედეგო იყო. 2020 წლის ნოემბერი ისე გავიდა, რომ სამართლიანი არჩევნების წარმომადგენლები დუმდნენ. შეცდომა მხოლოდ 11 დეკემბერს აღიარეს, თუმცა ერთ-ერთ ტელეეთერში ისფედის მაშინდელმა ხელმძღვანელმა არ დამალა, რომ ცდომილების შესახებ ნოემბრის ბოლოს უკვე იცოდა. ამის შესახებ ვაცნობეთ ჩვენ დონორ ორგანიზაციას. USAID-ის დონორი ორგანიზაცია ადღაც ნოემბრის ბოლოს. ორგანიზაციის კიდევ ერთი შეცდომა, ეგრეთ წოდებული 8%-იანი დისბალანსი იყო. Ამ შეცდომებით წახალისებული ოპოზიციის ქმედებებმა მიიყვანა ქვეყანა სწორედ 19 აპრილის შეთანხმებამდე, რომელსაც ნაციონალებმა ხელი მხოლოდ 4 თვის შემდეგ მოაწერეს. მანამდე კი 1 თვით ადრე ქართულ ოცნებაში ბრიფინგი გაიმართა დოკუმენტის ანულირებასთან დაკავშირებით. 19 აპრილის შეთანხმების სამხრივი ერთგულება ჩვენი პარტიისთვის შეურაცხყოფელია და ამგვარ უპრინციპობას ჩვენ ამომრჩეველი არ გვაპატიებს. 2020 წელს განვითარებული პროცესების გახსენებისას ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ მაშინ ჩავარდა რადიკალების გეგმა, რომელიც ხალხის ნების საწინააღმდეგოდ ხელისუფლების შეცვლისკენ იყო მიმართული. გააღალბეს მაგალითად ერთ-ერთი NGO-ს მეშვეობით პარალელური ხმის დათვლის შედეგები. არ ქონდა ოპოზიციას არავითარი საბაბიც კი, რომ არ შემოსულიყო პარლამენტში განახორციელებინა საბოტაჟი, თუმცა მათ ეს გააკეთეს. ყველაზე სამწუხარო ის იყო, რომ ამ საბოტაჟს ჰქონდა მხარდაჭერა სამწუხაროდ გარედან, რაც გამოიხედა იმაში, რომ ამ საბოტაჟს უწოდეს კრიზისი. ამ მთელ პროცესს, მათ შორის 19 აპრილის შეთანხმებას, ჰქონდა ორი მთავარი მიზანი. ეს იყო ხალხის ნების წინააღმდეგ ხელისუფლების შეცვლა და მეორე ეს იყო სასამართლოზე ნაცნობზრობის კონტროლის დაბრუნება, აღდგენა თუნდაც გარკვეული დოსით. საბოლოო ჯამში ყველამ ნახა, რომ ვერც ერთი და ვერც მეორე მიზანი ვერ იქნა მიღწეული. შარლ მიშელის დოკუმენტი გამოწვეული იყო იმ პოლიტიკური კრიზისით, რომლის სათავეებს მივყავართ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების გაკავებასთან. ნაციონალური მოძრაობის ამბრალდებებს პასუხი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემსწავლელმა საგამოძიებო კომისიამ გასცა, რომელში მონაწილეობასაც თავად ბრალდებების ავტორებმა უარი თქვეს. გივი მიქანაძემ კომისიის მუშაობის პროცესსა და შედეგზე დღეს კიდევ ერთხელ ისაუბრა. ჩვენ გადავთვალეთ ყველაზე პრობლემური უბნები, ასევე ქონდა გასაუბრება სხვადასხვა საუბნო კომისიის წარმომადგენლებთან, საოლქო კომისიის წარმომადგენლებთან და ცენტრალურ საარჩევნო კომისიის თავმჯდომარესთან. ფაქტებზე დაყრდნობით, კონკრეტული მტკიცებულებებით გამყარებული, ასგვერდიანი დასკვნა დადო საგამოძიებო კომისიამ, რომელიც ერთხმად დაამტკიცა კომისიის წევრებმა და შემდგომში ამის საფუძველზე პარლამენტმა მიიღო შესაბამისი რეზოლუცია, რამაც ცხადყო
რომ არანაირ გაყალბებას ადგილი არ ქონია, ეს იყო მოგონილი. Მიუხედავად ბრალდებებისა და არჩევნების შედეგების არაღიარებისა, ნაციონალები პარლამენტში მაინც შევიდნენ, თუმცა არ შეცვლილა მათი დამოკიდებულება საპარლამენტო პროცესის მიმართ. შესვლა გამოსვლის სათვალავი უკვე თავადაც აერიათ, მეტიც უარი თქვეს ისეთ პროცესში ჩართვაზეც, როგორიც 12 რეკომენდაციაზე მუშაობა. Gezrașul Spalavanș s-a răgămat la Levan Habeșulis, politicul care cariera în parvele simici tânărte dișile, ba Gerbholo dară formal urăga opili naționale, bi Tașlis gasa forme bladem za debian gunci crezisi, isem țipte barom savara odot glav și dar ce ne bam demiva, tum țara smut în sert halu cu nața dig za partie, zneli sat kmelia. Habeșulski garantire bul marți susține zarmet cu Levan Murcieșulis și ușeti. Care bi ase ghia național mozrobuș, arazos ar copilat? Partiis care ghia, tumca rogort chans mholodit amstrele bistuis. Miuhedavad imisarom Levan Habeișvili polit sabjos ahalit evrebis arcevas. Mucuene biti democratii idgegmavs, sul schoaria loba udgat partiul kulisepși gada națulebul Melias Mhardam Cerebs. Partiis raionul organizație și politicur zec olazeu gă ghiat sa ubroben tumca, tanam de bubebis datmobas main țara pireben. Mindaut hai să chuns megobrebs om... Misrebi martla gasa storedelia. Partiul gaulenebi arunda ihos tavare drisces regi, tavare opozițiul partis. Habeișul s-a rutxovit, ce-am tu stanam de vizitat oveba. Management și șema valma Adamiane Bomtkova. Argumente bi bere movismene, mă tăm dacă au șlebit atomul de dame toveba. Tanam de oveba, me rogorț mogă hăsene bat. Am și dar ce-am nu și mem harida ugire, Nica Melias. Am și în dec, dai zapa, ურთიერთობა ნაციონალური მოძრაობა ტურბულენტობას არის მიჩვეული, არის ჯანსაღი პროცესი, ჯანსაღი კონკურენცია. მართლა არ მინდა რომ ჭორობაში შევიდე, კონკრეტულ ადამიანებთან კონკრეტული კომუნიკაციები არსებობს, ნახოთ. ის რაც ლევან ხაბეიშვილისთვის ჭორაობაა, სერიოზული პრობლემაა პარტიის სხვა წევრებისთვის. ყოფილი თავმჯდომარის ფლანგი პოლიტსაბჭოს შემადგენლობის ანულირებას და სრულად თავიდან დაკომპლექტებას ითხოვს, თუმცა ამას კეზერაშვილის რჩეული არ აპირებს. ხაბეიშვილის გაჯიუტებამ კი პარტია პოლიტიკურ ჩიხამდე მიიყვანა. ჩიხამდე, საიდანაც გამოსვლას ნაციონალური მოძრაობა საავადოდ მალე ახალი თავმჯდომარით შეეცდება. Акციების დაპირებით და მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლების დაპირებით მოვიდა ახალი მენეჯმენტი პარტიის სათავეში. შესაბამისად, ეხლა ეს ვერაფერი თუ ვერ გაკეთდა და ამ კონკრეტულ ჯგუფს მხოლოდ და მხოლოდ პარტიის მიტაცება, რა თქმა უნდა, დადგება ლეგიტიმაციის საკითხი და ამ საკითხს ჩვენ ცოტა სხვანაირად მოუბრუნდებით. გადაიქცევა თუ არა ნაციონალური მოძრაობის ერთიანობაში გაჩენილი ბზარი უფსკრულად და დაკარგავს თუ არა ხაბეიშვილი თავმჯდომარის ნანატრპოსტს, ამის პროგნოზირება პარტიის ოპოზიციონერ კოლეგებს არ უჭირთ. დარწმუნებულები არიან, რომ პარტია ორად გაიყოფა და ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებით ამაზე საუბარი ხმამაღლა არ უჭირთ. ძალიან სამწუხაროა, რომ თანაგუნდელებს ადანაშაულებენ სუსთან თანამშრომლობაში, ეს არ გამოიყურება კარგად და ზოგადად ნაციონალური მოძრაობა არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ეხლა და ძალიან სუსტად გამოიყურება. ჩანს, რომ პარტიაში არის სერიოზული განხეთქილება, კი, და არ ჩანს, რომ ეს ძალიან მოკლე პერიოდში გადაწყდება. Ფიქრობ, რომ ეს გაღრმავდება, უფრო გაღრმავდება სამწუხაროდ. ის, რომ ხაბეიშვილის არჩევნების შემდგომ ხდება ეს გაყოფა, ეს არის მოცემულობა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი პრობლემების წინაშე ნაციონალური მოძრაობა ერთიანობის კუთხით და ვფიქრობ, რომ სავარაუდოდ გაყოფა გარდაუვალია. Როგორი იქნება არც ისე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მომავალი, ამ სურათის კონტურები უკვე მკვეთრად ჩანს. Ახალი თავმჯდომარის პოსტი სავარაუდოდ უკვე პეტრე ცისკარიშვილის ან ლევან ბეჟაშვილისთვის მზადდება. არჩევანის გაკეთება მისტერ ოფშორს მოუწევს. Radicalებთან დაახლოებული ფსევდოლიბერალები, გარდა იმისა, რომ პოლიტიკაში ექსპერტობენ, აღმოჩნდა, რომ ფეხბურთშიც პროფესიონალურ დონეზე არიან გათვითცნობიერებულები. ჩემპიონთა ლიგაზე ხვიჩა კვარაცხელიას მიერ მილანთან გაფუჭებულ პენალტს სოციალურ ქსელში ეხმიანებიან და წარუმატებლობას არც მეტი, არც ნაკლები სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან ფეხბურთელის სტუმრობით, ასევე კვარაცხელიას რელიგიისადმი დამოკიდებულებით ხსნიან. Am kategoriistvis bulingi rom utsxo ar aris sazogadoebam didi khania icis, tumtsa is rom matvis akhalgazrda sportsmenis konkretuli uigbloba sikharulis sababia es ukve agaraphers gaus. Patriarkze sheteva da misi gakhilikeba ki trenda dakties. Georgi Abazadis reportajshi. Თავდასხმის ახალი ტალღა საქართველოს პატრიარქზე. რადიკალებთან დაახლოებული ეგრეწოდებული ლიბერალები ილია მეორეს ამჯერად ხვიჩა კვარაცხელიას გუშინდელის საფეხბურთო მატჩის შედეგის გამო დაესხნენ თავს, მხოლოდ იმ მიზეზით, რომ ერთი თვის წინ კვარაცხელია პატრიარქს ესტუმრა. ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალში ქართველმა ფეხბურთელმა პენალტი ვერ გამოიყანა, რამაც ფსევდოლიბერალებში სიხარული გამოიწვია, იმის მიუხედავად, რომ კვარაცხელიამ ორივე გუნდში საუკეთესო შეფასება დაიმსახურა.
საკუთარი ნაკლონების გადასაფარად ადამიანი ესე ვთქვათ ყვირის ხმამაღლა სხვაზე რომ აი იმას მიაქცეთ ყურადღება მე კარგი ვარ ესე ასე ხსნის არქიმანდრიტი იოანე მჭედლიშვილი სხვადასხვა ჯგუფის მხრიდან პატრიარქის წინააღმდეგ პერიოდულ შეტევებს ისი მიზანი საპატრიარქოს ინსტიტუტის რეპუტაციის შელახვა და ეკლესიის დისკრედიტაციაა ნებისმიერი საკითხი საერთოდაც რომ არ ეხებოდეს პატრიარქს დიდი სიხარულით დაუკავშირებენ ხოლმე მას სულ რომ არ მოგწოდეს სარწმუნოება ან ინსტიტუცია ეკლესია და პატრიარქი მოხუცის პატივიცემა მაინც არ უნდა დაივიწყო ადამიანმა და ძალიან ცუდ მაგალითს აძლევენ მომავალ თაობას ებზვიან პატრიარქს ებზვიან ეკლესიას იმედა მისი ავტორიტეტის დაცემა ეკლესიის დასუსტება მათი აზრით ამ მიზანს ხედავს პროფესორი გოგი გოგოლაშვილი რადიკალური ჯგუფების მიერ პატრიარქზე გააქტიურებულ შეტევაში. ამბობს, რომ კარგად იცის, რას ნიშნავს ბრძოლა ეროვნულთან და ახსოვს, როგორ იყო ეკლესია საგანმანათლებლო სივრცესთან ერთად დარტყმის სამიზნე. უმადურობა იმ დიდი საქმეების გამო, რაც პატრიარქმა გააკეთა და ჩვენმა სარწმუნოება რაც ქვეყანა შეზინა. არავის არ აქვს უფლება ჩემ რწმენას შეეხოს ბეჭ, ხალხის რწმენას, ქვეყნის რწმენას, ჩემი წინაპრების რწმენას, ვიდრე ამ რწმენის შემი წინაპრები დაიხოცნენ. ეკლესიასთან ბრძოლის ახლებური მეთოდები ერთი საუკუნის წინანდელ მოვლენებს ახსენებს ისტორიკოს ედი შერგვენედაძეს, როდესაც ბოლშევიკები ებრძოდნენ ეკლესიას. რადიკალური ჯგუფები კი მისი შეფასებით პატრიარქის ავტორიტეტის გამო არიან აგრესიულები. კვარაცხელიას მიმართ აგრესიას კი რელიგიისადმი მისი დამოკიდებულებით ხსნის. 100 წლის წინათაც ზუსტად ასევე ებრძოდნენ აბროსი ხელაიას. პატრიარქი არის უაღრესად დიდი ავტორიტეტული პიროვნება. არამარტო საქართველოში, არამედ მთელ ქრისტიანულ სამყაროში კვარაცხელია არის ახალგაზრდობის კუმირი. მომავალი თაობის კუმირი და ესენი თვლიან, რომ კვარაცხელია, როდესაც გადის სტადიონზე, პირჯვარს იწერს და ქრისტიანულ წესშვეულებას ასრულებს, ეს არის უდიდესი დარტყმა. ხალხის ძალის წევრი ეკასეფაშვილი ეგერწოდებულ ლიბერალურ ბაბლს ღირებულებებისგან დაცხრილს უწოდებს, რადგან მისი თქმით პატრიარქი იმ ეკლესიის სახეა, რომელმაც ქვეყანას ეროვნული ფასეულობები შეუნარჩუნა. იგი წარმოადგენს იმ ეკლესიას, რომელმაც საქართველო მოიტანა დღემდე, იმ ღირებულებების დამცველია, რომლის საშუალებითაც ქართველმა ერმა შეინარჩუნა თავისი თვითყვებადობა, განუმეურებლობა და მოაღწიეთ დღემდე. სევდოლიბერალების რადიკალურ ქმედებების შეფასება ზედმეტად მიაჩნია მართველი პარტიის თავმჯდომარეს. ხუჩა გვარაცხელია თავისი არსით არის ჩემპიონი, მოწოდებული ამისთვის, რაც შეეხება ეგრესოდებულ ლიბერალებს, ცედო ლიბერალებს, ისინი არიან უბრალოდ ქაჯები. შემიძლია გითხრათ ერთადერთი იმ კომენტარებთან დაკავშირებით, რაც მათი მხრიდან ვრცელდება. ხუჩა გვარაცხელიასთან დაკავშირებით ასევე თქვენიცით, რომ მათი კომენტარები ეხებოდა უწმინდეს და უნიტარეს. რა თქმა უნდა, მათი ასეთი კომენტარები არის უბრალოდ ქაჯობა. ყველაფერს აკეთებდნენ, რომ სიხარული ჩაემწარებინათ ჩვენთვის. ამის შესახებ ხუჩა კვარაცხელიას მამამ ბადრი კვარაცხელიამ გაზეთ კვირის პალიტრასთან ინტერვიუში განაცხადა. ვერ აიტანეს, რომ უამრავი პრობლემით დამძიმებული ხალხი იმედით ააფსო ფეხბურთში მიღწეულმა მცირე წარმატებებმა. ამბობს კვარაცხელიას მამა. ფეხბურთის ფანატიკური სიყვარულით. ხუჩასთვის პირველ პლანზე არის ფეხბურთი და შემდეგ ყველაფერი სხვა. უფრო სწორად ჯერ სიყვარულისა და თანაგრძნობის უნარი, შემდეგ კი ფეხბურთი და სხვა დანარჩენი. ამდენი უსაფუძვლო კრიტიკის შემდეგ კიდევ ჩვენზე ფიქრობს. დედას ურეკავს ხოლმე, შენ და მამა მარინერვიულოთ. ეს ყველაფერი უფრო მაძლიერებსო. არადა როგორი გასაძლებია, რაც იუვენტუსთან მატჩის შემდეგ ხდებოდა. გვირეკავდნენ, მოგონილ ნიუსებს ავრცელებდნენ სათაურებით, ხუჩას ბებია გარდაიცვალა. ტრაგედია ხუჩა კვარაცხელიას ოჯახში და ასე შემდეგ. სამიზნე მხოლოდ ხუჩა და ჩემი ოჯახი რომ იყოს, ჩვენ კი მოვითმენთ, მაგრამ მართლმადიდებელ ეკლესიას აყენებენ შეურაცხყოფას. იმის გამო გულანძღავენ ტაძარში რატომ დადიხართ, ხუჩა პატრიარქს რატომ ესტუმრაო. ხუჩა კვარაცხელია წარმატებასთან ერთად მალევე გახდა ფსევდოლიბერალების სამიზნე. მის წინააღმდეგ უამრავი მოგონილი და მიზანმიმართულად დამახინჯებული ისტორია მოგვისმენია. ბოლო ერთი თვეა კვარაცხელიას შეტევა პატრიარქთან შეხვედრის და უწმინესთან ერთად გადაღებული ფოტოების შემდეგ კიდევ უფრო გამძაფრდა. რამდენიმე წუთში სამოქალაქო ომის სუდანში და ოფიციალური თბილისის მცდელობები ქვეყანაში დარჩენილი საქართველოს მოქალაქეების გამოსაყვანად. ასევე რეკლამის შემდეგ ნახავთ საიდუმლო მასალების სკანდალი, პენტაგონიდან გაჟონილი დოკუმენტების შინაარსი ვაშინგტონის მოკავშირეებში შეშფოთებას იწვევს. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. ოფიციალური თბილისის უდანიდან 40-მდე ჩვენი თანამემამულის გამოსაყვანად ამდრომდე აქტიურად მუშაობს ქართული მხარე აფრიკულ სახელმწიფოში ვითარების სტაბილიზაციას და ჰუმანიტარული დერეფნის გახსნას ელის. სუდანში რამდენიმე დღეა სისხლის მღვრელი ბრძოლები არმიასა და გასამხედროებულ დაჯგუფებას შორის მიმდინარეობს. საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც სუდანის დედაქალაქში იმყოფებიან, ქრონიკა გაესაუბრა. ლევან ფოჩხოვას სიუჟეტი.
albat gesmit xma apetkebebis. Apetkebebis xma Sudanis dedakalakshi uqe mexute dghia ismis. Khartumshi charchenili sakartvelos mokhalakeebi khalakis tqveobidan tavis dakhsna samdromde verakherkheben. Elodebian vitarebis shedarebit ganmokhtvas imisvis, rata gaixsnas humanitaruli derepani mshidobit mividnen aeroportamde da gamoprindnen im tvitmprinavebit, romlebits dabombvas gadaurcha. Unda sasapenzols inspektireba pirvel rikshi tvitmprinavebs inspektireba unda ramesh. Chven tvitmprinavebi me rogots vizualurat uqulebs chveni სახურავის კლიშიდან ჩანს ჩვენი აეროპორტი ბერონი ჩვენი ტიპინები მთელი დგას მაგრამ ინსპექტირება უნდა რამე ახო არ აქვს შემთხვევითი ტყვია მორტმული საქართველოსკენ გამოსაფრენი გზა შეტაკებების შედეგად საქართველოს დაახლოებით 40-მდე მოქალაქისთვის შეიკეტა. ყველა მათგანი ორი ავიაკომპანიის თანამშრომელია, ისინი ეკიპაჟის წევრები და ინჟინრები არიან. ჯეოსკაისა და MyWay Airlines-ის პერსონალი ადგილზე დახემძღვანელობა თბილისიდან ჩვენი ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროსთან პირდაპირ ხაზია. სუდანში ჩარჩენილებს აქვთ საკვები, წყალი და რაც მთავარია სიმშვიდე, თუმცა ქვეყანაში არსებული ვითარება სამშობლოში დაუყოვნებლივ დაბრუნების სურვილს აჩენს. Ușin მივაწოდეთ კიდე დამატებით სასმელი წყალი, საკვები, ჯამთერად არიან უსაფრთხოდ, ველოდებით მხარეებს შორის შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის თაობაზე, ჯერ კიდე ისმის სროლის ხმა ქუჩებში, ასე რომ ჯერ ოფიციალურადაც არ არის დადასტურებული რაიმე შეთანხმება. Ახლა ჩვენ თავად აზროვნავია, რომ საწვავით მივაწოდოთ იქიდან გამომდინარე ელექტრონიკის მომარაგება ხდება გენერატორებით. Unde au profșirat sezon electroenergie, momaragheba, aici ne gândim că telefonul de dată nu a profșirat mohrehon. Მოქალაქეების დასახმარებლად და სამშობლოში დასაბრუნებლად აქტიურად მუშაობს საგარეო საქმეთა სამინისტრო. ძალიან შეზღუდული ვართ ჩვენს ნაბიჯებში, თუმცა ვაკეთებთ ყველაფერს და ყველა ასე ვთქვათ მონაწილე ყავს ჩართული იმასთან დაკავშირებით, რომ ადგილზე მათი უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი და მეორე მხრივ მუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან იმისთვის, რომ უახლოეს პერიოდში მოხდეს ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხო გამოყვანა. Sudanis dedakhalakshi randomime dghia vitareba utsvedia. Khalakshi ismis srolisa da apetgebebis khma. Periodulad aris shetagebebi. Mosakhleoba khalak sakutari zalebit tovebs. Khalakshi ukve sasmeli tsqlisa da sakvebi produktebis defitsiti sheinishneba. Gaertianebuli erebis organizatsiashi atskhadeben, rom sheeragebuleba mati da sva saertashoriso organizatsiebis tanamshomolta satskhovreblebi daarbies. Mkhareebi imartalia 24 saatian zavze shetakhdnen, magram piroba maleve dairqva da shetagebebits ganakhlda. Akhla khelakhla da ელოდებიან. ქვეყნის ჯანდაცვის სისტემა კი კოლაფსის ზღვარზეა. BBC წერს, რომ შეტაკებების გამო 39 საავადმყოფო წყობრიდან გამოვიდა. გასამხედროებული დაჯგუფება, სწრაფი მხარდაჭერის ძალები და ქვეყნის არმია სამოქალაქო მართლობასთან დაკავშირებით ვერთანხმდებიან. ქვეყნის სამხედრო ხელმძღვანელობის შიგნით მზარდი დაპირისპირება საბოლოოდ შეერაღებულ კონფლიქტში გადაიზარდა. ჩრდილო-აღმოსავლეთ აფრიკაში ერთ-ერთი უდიდესი 46 მილიონიანი ქვეყნისთვის სამხედრო გადატრიალებები და სამოქალაქო ომი უცხო არ არის, მაგრამ ამ მასშტაბის შეტაკებები დედაქალაქში აქამდე არ მომხდარა. ბოლო დღეებში 270 ადამიანია დაღუპული, 2600-ზე მეტი კი დაშავდა. პენტაგონიდან გაჟონილი საიდუმლო მასალები ვაშინგტონის მოკავშირეებში შეშფოთებას იწვევს. პოლიტიკური მოწინააღმდეგეებისთვის კი კრიტიკის კიდევ ერთი საბაბია. დადგინდა, რომ ამერიკული სპეცსამსახურები პარტნიორებსაც უთვალთვალებენ მათი დაზვერვის სამიზნე რუსეთის, ჩინეთის, უკრაინის, თურქეთის, სამხრეთ კორეისა და ისრაელის მაღალჩინოსნები იყვნენ. პენტაგონი ჯაშუშობდა გაეროშიც. ორგანიზაციამ წესდების დარღვევის გამო ვაშინგტონს პროტესტი ღიად უკვე გამოუცხადა. Შეერთებული შტატების ჯაშუშური საქმიანობით უკმაყოფილოა გაერთიანებული ერების ორგანიზაცია. პენტაგონიდან გაჟონილი საიდუმლო მასალების მიხედვით, თვალთვალის ობიექტი გაეროს გენერალური მდივანი და ორგანიზაციის სხვა მაღალჩინოსნები იყვნენ. ოფიციალური საპროტესტო ნოტა გუტიერეშის ოფისმა გაეროში ამერიკის ელჩს გადასცა. Ჩვენ ოფიციალურად განუცხადეთ შეშფოთება მასპინძელ ქვეყანას ბოლო პერიოდში გავრცელებულ ცნობებთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც გაეროს გენერალური მდივნის და ორგანიზაციის სხვა მაღალჩინოსნების კომუნიკაცია შეერთებული შტატების მთავრობის მხრიდან თვალთვალის ობიექტი გახდა. მკაფიოდ ვაცხადებთ, რომ ასეთი ქმედებები არ შეესაბამება ამერიკის შეერთებული შტატების ვალდებულებებს, როგორც აღნიშნულია გაეროს წესდებასა და კონვენციაში.
Gripit sa idumlo documente biden gair cu arom șerte bolștate pe spețam sa hureba gutiere și spirat moad gilestan sa obrebi moi poves. Documente pșiețe rai isicrom soplios mtavari diplomati zed metatarbilia moscovtan mimartebit. Da ism zadaris ucrainului marțuleulis exporti șetahme bisas rusetis interese bigai toalisinos. Sa erta jorzo mediam sa idumlo masalep și gairos generalurim divnis organizații magalcinos teptan da schodat schoquernis lidereptan sa obrebi șemcel masalepsat. Ჩვენ დავიცავთ სამხედრო საზღვაო ფლოტსა და თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციას, რადგან ჩვენ პენტაგონის მხრიდან ჯაშუშობის სამიზნე ვართ. Mexicii președintele zălovani ucrebe bicișa care informații gasai dumloeba mașem de cadet cuita. Răz Washington postma Mexicii plotsa da armia șoris dazabul urtirta pe statia mi ucruna. Camut semamt care cebrom informația Pentagonis sai dumlo documente pșinaha. Dazavlorma mediam gajonili masale bizumete sobașe izavla. Gavleniani media sașoale be bizerendrom șerte bolistate be mukavșire epsatutul toalebda. Mașoris Ucraini sumagle samhedro da politicur chemzuane lobas da Volodymyr Zelenski. Ჯაშუშები აკურდებოდნენ სამხრეთ კორეისა და ისრაელის მაღალჩინოსნებს. საიდუმლო დოკუმენტების ყველაზე მასშტაბურ გაჟონვასთან დაკავშირებით შტატებში გამოძიება გრძელდება. მათ გავრცელებაში ეჭვმიტანილი 21 წლის სამხედრო მფრინავი დაკავებულია. პენტაგონი დღესაც სწავლობს საიდუმლო მასალების გაჟონვით ამერიკისა და მსოფლიო გეოპოლიტიკური ურთიერთობებისთვის მიყენებულ ზიანს. Tragedia Tbilisi upasuhis mgeblom zgols mozardis sitsotskhlem sqverblas strapad momavalim subuki avtomobilis mzgolis shejakhebis shemdeg adgilidan miimala is maleve daakavis shemtkhova vargetilshi moxta ekspertebis sazogadoebas siptkhilisa da pasuhis mgeblobisken kidev ertkhel moutsadeben. Ეს ტერიტორია სათქმელს თავად ამბობს. Ამ კადრების მიღმა კი ათასობით მძიმე ადამიანური თუ ოჯახური ისტორიებია. Კიდევ ერთი ტრაგედია, რომლის მსხვერპლი მოზარდი გოგონა. Ის რიგითი მოქალაქის უპასუხისმგებლობა შეეწირა. ვარკეთილში კალოუბნის ქუჩაზე მას დიდი სიჩქარით მოძრავი ავტომანქანა დაეჯახა. მოზარდი ადგილზე გარდაიცვალა. Ავტოავარიაში დაღუპული სკოლის მოსწავლე იმ საგანგაშო სტატისტიკის ნაწილია, რომელშიც ყოველწლიურად საშუალოდ ასობით ადამიანი ხვდება. Და სწორედ ამიტომაც დღეს საგზაო უსაფრთხოების ექსპერტებს ისევ უწევთ შეახსენონ მძღოლებს, რომ უმძიმესი შედეგების პრევენციისთვის სიფრთხილე და პასუხისმგებლობა აუცილებელია. Zogadet ხელისუფლება, ადგილობრივმა თვითმმართველობამ, როგორი ინფრასტრუქტურული პროექტებიც არ უნდა განახორციელოს, როგორი ჭკვიანი შუქნიშნები არ უნდა დაამონტაჟოს, როგორც არ უნდა დახაზოს და ასფალტი დააგოს, მაინც რჩება ერთი მთავარი ფაქტორი, ეს არის ადამიანის ფაქტორი. ყველას მივმართავ ჩემს თანამოქალაქეებს, ყველა მსხვილს, სანამ საჭეს მიუჯდება გაისიგრძე განოს რამხელა პასუხისგებლობა აკისრია მას. Ავტოსაგზაო შემთხვევები, რომლებიც ფატალურად სრულდება, ისევ მთავარ გამოწვევად რჩება. ავარიების ძირითადი მიზეზები კი სიჩქარის გადაჭარბება და ნასვამი მძღოლების მიერ მანქანის მართვა. ფაქტია, რომ პრობლემას ადამიანურ თვითშეგნებამდე მიუყავართ და მაინც რა არის მთავარი გამოწვევა გზებზე, რომლებიც ყოველთვის სავსეა მოულოდნელობებით. Ჩვენ ხედავთ, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს დედაქალაქში და სწორედ აქეთ არის მიმართული ამ სიჩქარის ლიმიტების შემცირება, რომ ინფრასტრუქტურულად მოხდეს ნაკლები სიჩქარის განვითარება ქალაქში, მაგრამ ეს უნდა იყოს ყველა უბანში. თითოეულმა საგზაო მოძრაობის მონაწილემ გაიაზროს, რომ ქუჩაში გადაადგილება არის პასუხისმგებლობა და ძალიან დიდ ზიანს აყენებს თავის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს, თუ ეს წესები არ იქნა დაცული. Საგზაო მოძრაობის მონაწილე ვართ ყველა ქვეითი თუ ავტომანქანაში მჯდომი მოქალაქე. Სწორედ ამიტომაც საგზაო უსაფრთხოების კუთხით განათლების მიღება რომ აუცილებელია, ამაზე საავტომობილო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი საუბრობს. მევლუდ მელაძე, რომელიც თავად პროფესიონალი მრბოლელია, რამდენიმე რჩევასაც გვიზიარებს. Შეცდომას უშვებს ყველა და როცა სიჩქარე მაღალია, ეს პატარა შეცდომა შეიძლება იქცეს ფატალურად. ბაღებიდან უკვე და სკოლის ასაკიდან უნდა დავიწყოთ განათლება მიმართულებით, საგზაო უსაფრთხოების მიმართულებით, იმიტომ რომ საგზაო მოძრაობის მონაწილე იქნება აბსოლუტურად ყველა. ნასვამი მძღოლი საჭესთან კიდე უფრო მკაცრად უნდა ისჯებოდეს და სიჩქარის გადაჭარბებაც უნდა ისჯებოდეს ძალიან მკაცრად. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების ხარისხის გასაუმჯობესებლად კანონი არაერთხელ გაამკაცრა და ამხრივ აქტიურ მუშაობას განაგრძობს. 2022 წლის მონაცემებით ავტოსაგზაო ავარიის შედეგად 6000-მდე ადამიანი დაშავდა. ამავე სტატისტიკით მძღოლების დანაშაულის გამო გზებზე 430 სიცოცხლე შეწყდა.
Ჩინეთის ახალხო რესპუბლიკის ქალაქ ჩენგდუში ღვინისა და საკვების საერთაშორისო გამოფენა გამართა. Ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით კი გამოფენაში 34 ქართული კომპანია მონაწილეობდა. Პანდემიის შემდეგ ეს იყო ქართული ღვინის პირველი მასშტაბური წარმოდგენა ქვეყანაში, რომელიც საქართველოსთვის ერთ-ერთი სტრატეგიული ბაზარია. Ათენათის კულტურის ცენტრი ირაკლი ფარჯიანის მიერ ხელით გადაწერილი და ილუსტრირებული იოანესა და მარკოზის სახარების პირველი ლიმიტირებული გამოცემა ფაქსიმილეს პრეზენტაცია გამართა. საგამოფენო სივრცის კედლებზე კი მსოფლიო მნიშვნელობის ხელოვნების ნიმუშები ვიდეო ინსტალაციის სახით პირველად იქნება წარმოდგენილი. Ეს წიგნი გამოცემას ელოდება 45 წელზე მეტი. Მაშინ რაც აიყო რელიგია აკრძალული, გადაწერიდან და დასურათებიდან ოცნებობდა მათ გამოცემაზე, მაგრამ ეს იყო ურთულესი პროექტი, იმიტომ რომ სათითაო გვერდში შესულია ოქროვერცხლის პიგმენტი, შესულია ირაკლის მიერ დამზადებული საღებავის ფერები, რაც არის აბსოლუტურად შეუძლებელი სტანდარტული ბეჭდვისას რომ მივიღოთ. Ირაკლი ფარჯიანის სახარებების ფაქსიმილე მხატვრის უნიკალურ ხელნაწერებს მარადიულ წიგნებად აქცევს. Შუა საუკუნეების შემდეგ ის სახარების გადაწერისა და ილუსტრირების ერთადერთი შემოქმედია ქართულ მხატვრობაში. ფარჯიანის ეული სახარებების ფაქსიმილეთა რაოდენობა შეზღუდულია და გამეორებით აღარ გამოიცემა. Ჩვენ აგვაქვს წარმოდგენილი გერმანული ვერსია წიგნების და თურქეთში დამზადებული ფასიმილე. ფაქტიურად ამისი გარჩევა დედანისგან არ არის. ფასიმილე არის სამუზეუმო ექსპონატი, რომელიც ცვლის ორიგინალს. ხელნაწერებში დაცული არის მხატვრის მიერ ის აუცილებელი იკონოგრაფიული წესები, რომელიც დამახასიათებელი არის რელიგიური წიგნისთვის, თუმცა ვფიქრობ, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, აქ ძალიან კარგად ჩანს არტისტის პერსონალური დამოკიდებულება და ხედვა და ეს სინთეზი ძალიან საინტერესო ხელოვნების ნიმუშს ქმნის. Მოლოდინის გათვალისწინებით, ალბათ ძალიან მოკლე პერიოდში, შეიძლება აღარ იყოს ხელმისაწვდომი დაინტერესებულ პირებს პროდუქტის მოძიება, მის თაობაზე ინფორმაციის მიღება, შეუძლია კომპანია Smart Innovations მეშვეობის კომპანიის ვებგვერდზე. ერთი წელი ხელნაწერთა ინსტიტუტში კალიგრაფიასა და ძველ ხელნაწერებს საგანგებოდ სწავლობდა. Ორი წელი მიუძღვნა იოანესა და მარკოზის სახარებების მთლიანად გადაწერას და დასურათებას. Უნიკალური გამოცემების პრეზენტაციაზე ვიდეო ინსტალაციის სახით დამთვალიერებელი პირველად იმოგზაურობს ვირტუალურად ირაკლი ფარჯიანის შემოქმედებაში. Ამ მოგზაურობისთვის მუსიკა ნიკა მაჩაიძემ, ძველი სვანური საგალობლებისა და ირაკლი ზურაბიშვილის მიერ გაცოცხლებული ფარჯიანისეული ფერების შთაგონებით შექმნა. Ხუთი სხვადასხვა ნაწარმოები ერთმანეთზე გადაბმული რაღაც ერთ მთლიან მუსიკალურ თემად და სხვადასხვა საგალობლებიდან არის პატარ-პატარა ნაწყვეტები, რომელიც რა თქმა უნდა ეს პირდაპირ არის მის, მაგრამ მთავარი გავლენა ეგ იყო. ხმის განათებისა და იმერსიული გამოსახულებების სახით ფარჯიანის ხელოვნების აღმოჩენას ოქტომბერში კიდევ ერთი მასშტაბური ღონისძიება მიეძღვნება. ვულოცავთ ქვეყანას, ირაკლი ფარჯიანის ოჯახს, მის გარემოცვასა და მეგობრებს ამ დიდ მოვლენას. მადლობას ვეუბნებით გამომცემელს, რომელსაც ოქტომბერში ვუმასპინძლებთ. მუზეუმები და საგამოფენო სივრცეები აუცილებლად დაინტერესდებიან ამ უნიკალური პროექტით იმისათვის, რომ მან იმოგზაუროს მსოფლიოს სხვადასხვა პრესტიჟულ საგამოფენო სივრცეში. ტრადიციული და თანამედროვე კულტურის გამაერთიანებელი სამყაროს შესახებ ფარული ცოდნის მატარებელი, მეოცე საუკუნის გამორჩეული ქართველი მხატვრის მემკვიდრეობა კიდევ ერთი აღიარების მოლოდინშია. ეს წიგნები ასევე მზადდება UNESCO-ში წარსადგენად, მისი ერთ-ერთი პროგრამისთვის, რომელსაც ჰქვია Memory of the World Program. Თვითონ UNESCO-ს რამოდენიმე წარმომადგენელს, როცა ვესაუბრე, აღფრთოვანებულები არიან ამ წიგნებით და დარწმუნებული ვარ, რომ ირაკლის დაუფასდება საკუთარი შრომა და ეს ჩვენი კულტურული ძეგლი უკვე მიიღებს საერთაშორისო აღიარებას. Ის ყველა სიახლეს გაიცნობით იმედი News GZ-ზე, წინ კი სპორტის სიახლეები და დემიტრი ბოლოციკი. ნახვამდის.